გიყვარს ისტორია ისევე როგორც მე? მაშინ სწორ ადგილას მოხვდი. დააჭირე გამოწერის ღილაკს და ერთად გავეცნოთ ისტორიის ყველაზე საინტერესო და უცნობ დეტალებს. მოდი დავიწყოთ. ქართველების ბიბლიური წინაპრები. ბიბლიის მიხედვით წარღვნას გადარჩენილ ნოეს ყავდა 3 ვაჟი: სემი, ქამი და იაფეტი. თავის მხრივ ნოეს უმცროს ვაჟ იაფეტს ყავდა 7 ვაჟი: გომერი, მაგოგი, მადაი, იავანი, ტირასი, თუბალი და მესეხი, იგივე მეშექი. თუბალი და მესეხი ასირიულ თუ სხვა ისტორიულ წყაროებში მოიხსენიება როგორც ერთად მცხოვრები ხალხი. მათი საცხოვრებელი ადგილი იყო საკმაოდ ვრცელი. წარღვნის დასრულების შემდეგ რამდენიმე საუკუნეში უცნობი მიზეზის და გამო მესეხის და თუბალის შთამომავლები გამოსულან შუამდინარეთის ჩრდილოეთ ტერიტორიიდან, კერძოდ არარატის მთის დასავლეთ მისადგომებიდან და მესეხების შთამომავლები დასახლებულან დღევანდელ კაპადოკიაში, ხოლო თუბალის შთამომავლები მათგან სამხრეთით, კერძოდ დღევანდელი კილიკიის ტერიტორიაზე, აგრეთვე ხმელთაშუა ზღვის სანაპიროებზე. მათგან ჩრდილოეთით დღევანდელი თურქეთის ცენტრალურ რეგიონში სახლობდნენ იაფეტის ვაჟის გომერის შთამომავლები. სწორედ გომერის ვაჟი იყო თარგამოსი, რომელიც თუბალის და მესეხის შთამომავლებს შემოყვა ქართლში. თუბალის შთამომავლების ერთ-ერთი ნაწილი, ქალდეველები, ამ მოგზაურობაში არ გაყვა მათ ნათესავებს და დასახლდნენ დღევანდელი ისრაელის ჩრდილოეთ ტერიტორიაზე. ისინი ებრაელებთან ერთად სახლობდნენ ამ ტერიტორიაზე და დროთა განმავლობაში ასიმილირდნენ კიდევაც ადგილობრივ მოსახლეობასთან. თუმცა, როგორც ვიცით, დაახლოებით 3000 წლის წინ ებრაელთა ნაწილი გადმოსახლდა ქართლში. სწორედ ამ მიგრაციას შემოყვა ქალდეველთა ნაწილიც და ისინი დღესაც სახლობენ საქართველოს ტერიტორიაზე. ერთ-ერთი ვერსიით ქალაქების თბილისის და მცხეთის დაარსება უკავშირდება მესეხს და თუბალის. ამ ვერსიას ამყარებს ის ფაქტი, რომ ქალაქი ტირასპოლი დაარსებულია იაფეტის ვაჟის ტირასის შთამომავლების მიერ. ტირასპოლი იშიფრება როგორც ტირას-პოლისი, ანუ ტირასის ქალაქი. იგივეს თქმა შეიძლება მოსკოვთან, ყირიმთან, არამენიასთან, ტობოლთან, მიდიასთან თუ სხვა დასახლებასთან მიმართებით. მესეხის და თუბალის შთამომავლები თარგამოსთან ერთად აარსებენ ქართლს, რომელიც იმ დროისთვის ბრჭყალებში ახალი ამოსულია წყლიდან. ვინც არ იცით, გეტყვით, რომ წარღვნის შემდეგ დღევანდელი საქართველოს ტერიტორია წყლით იყო დაფარული. ეს ყველაფერი გრძელდებოდა მანამ, სანამ 3 ვულკანი არ ამოიფრქვა კავკასიის რეგიონში, კერძოდ მათგან ყველაზე ძლიერი ვულკანი იალბუზი, რომლის ამოფრქვევის შედეგადაც ჩამოყალიბდა დღევანდელი საქართველოს ტერიტორიის ლანდშაფტი. მოდი დაუბრუნდეთ თემას. მესეხთა შთამომავლების მეორე ნაწილი მსოფლიოს მასშტაბით გაიფანტა. სწორედ ამით აიხსნება L-გენეტიკური კოდის არსებობა მთელ მსოფლიოში. მესამე ნაწილი დარჩა კაპადოკიაში და შექმნა კაპადოკიის სამეფო. თუმცა ამ სამეფოს დიდხანს არ უარსებია. კაპადოკიის სამეფოს დაცემის შემდეგ ადგილობრივი მოსახლეობა შეერია ელინებს. საინტერესოა ის ფაქტი, რომ ქართლის ცხოვრების მიხედვით უფლისციხე ააგო ქართლოსის ვაჟმა უფლოსმა. უფლისციხე ზუსტად გავს კაპადოკიაში არსებულ კლდეში გამოკვეთილ ქალაქებს. როგორც ჩანს, მესეხის შთამომავლები გვირაბების შექმნის ნიჭით გამორჩეოდნენ. სწორედ მესხეთში არსებული ვარძია ამის ნათელი დადასტურებაა და ვინ იცის, რომ არა მიწისძვრა, ის ვერც კი გვენახა. ისევე როგორც დღემდე ვერ ვიპოვეთ ხვამლის მთის ქვეშ გამავალი გვირაბები. დღესდღეობით საქართველოს მოსახლეობის 38% ატარებს G გენეტიკურ კოდს, ხოლო 4% ატარებს L გენეტიკურ კოდს. G გენეტიკური კოდი არის თუბალის შთამომავლების კოდი, ხოლო L გენეტიკური კოდი არის მესეხის, იგივე მეშექის შთამომავლების კოდი.
დააკომენტარე, იცოდი თუ არა ეს ყველაფერი. გამოიწერე არხი და დაელოდე უფრო მეტ საინტერესო ვიდეოს.